ეს არის ჩვენი სერიალის part 3, ჩვეულებრივი ოჯახი part 3. კაი, ძალიან გემრიელი იყო საჭმელი, ხა ხო ჩამოვედით უკვე პირველ სართულზე და შევიდეთ კლასში, თორე მათემატიკა კვეთილზე დაგვიგვიანეთ. დაირიკა უკვე თან. შევიდეთ, კაი. ხო, პენსილი აღარ მუშაობს და ხელით ვინწევს გაგრძელება. კარგი ბავშვებო, უკვე დაიწყო ჩვენი მათემატიკის გაკვეთილი. ანუ ბავშვებო, ბლე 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 ბლე. დამთავრდა გაკვეთილები და მიდიან სახლში. ხო, ძლივს დამთავრდა რა ეს გაკვეთილები, თორე უკვე მეგონა რომ ეს დღე არასოდეს დამთავრდებოდა და ეს სკოლის გაკვეთილები უბრალოდ. მეც ეგრე ვიყავი ზუსტად, კაი, ეხლა წავიდეთ. მოვიდნენ რაღაც შენობაში. გოგო, ეს შენობა გამიგია და ვყოფ არ კიდევაც და აი ძალიან მიყვარს. კიდე ხალხო, აი მე ბოდიშით წეღან რაც მოხდა, მაგაზე გიხდით სრულ ბოდიშს. ხო, კიდე წეღან რაც უნდა მეთქვა. კიდე აღარ არის აქტივი და იცოდე წავალ YouTube-დან საერთოდ და აღარ დავდებ ვიდეოებს თუ ასე გაგრძელდება. იმიტომ რომ საერთოდ აღარ გვაქვს აქტივი. მე როგორ მინდა რომ აი 50 გამომწერზე ავიდეთ და თქვენ კიდე რას ჩადიხართ? თუ აქამდე მისულა საქმე, მაშინ უნდა აუცილებლად დაგვაფოლოვოთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი, ხო? დაგვიკომენტაროთ თქვენი აზრები ყველაფერზე და დაგვილაიქოთ ვიდეოები. აქ ტყუილად ჩვენ არ ვშრომობთ. წავიდეთ ეხლა ნინი. რამდენიმე წუთის შემდეგ. კარგი, ნინი და სოფიას უნდოდათ რომ ერთმანეთი ნახატები გამოსულათ. მოდი ვნახოთ სოფიამ რა დახატა. რა დახატა სოფიამ? და რა დახატა ნინიმ? მოდი საბოლოოდ ერთად ვნახოთ. ეხლა აქ ამოვიბეჭდოთ, შევარჩიოთ ჯერ როგორი უნდა ჩარჩო. აი ესეთი. ახლა ამოვბეჭდეთ ჯერ ნინისი. ამოვბეჭდეთ უკვე, ესეთი ლამაზია. ეხლა ამოვბეჭდოთ სოფიასი. სოფიასიც ამოიბეჭდა. აი, ესეთია და ახლა წავიდნენ უკვე. წავიდნენ მეორე სართულზე, რადგან იქ ნინის რაღაც ეგულება. რა არის ეხლა ამოღერღე ჰა, აქ რა არის? მოდი დანახავ. ნახე რა მაგარი ცეკვის სტუდიაა. ვაუ, ვიცეკოთ. თქვენც იცეკოთ ხალხო. მგონი პენსილი ამუშავდა და დავიწყოთ უკვე პენსილით გადაღება. თქვენ ვინ ახალთ აქ ლა ჯანდაბას დაკეტებთ დროჯაქ და გამეჩალეთ თოლე მე ვიცი თქვენი. ვაიმე ძალიან შემეშინდა. პატარა ბავშვი მომისმინე ახლა შენ. კარგი ნინი არ გინდა. შენ დამელოდე რა, თუ მოგსიამოვნებს როგორც ეს გველაპარაკება. დადექი განზე. კარგი რა ეხლა ნინი არ გინდა თქო, რო გელაპარაკები შენ საქმეზე არ გესმის და ისე საერთოდ შენ პატარა ბავშვი რატო ხარ აქ? და ნინი გაჩერდი.